Tilam Shidobis eterši Kronika Atsadze, ახალ ამბებს გაგაცნობთ. Ერთ საათში ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერი მამუკა მდინარაძე საპარლამენტო უმრავლესობის სახელით განცხადებას გააავრცელებს. Პარტიის ცენტრალურ ოფისში გვიან ღამემდე მიმდინარეობდა საპარლამენტო უმრავლესობის ხდომა. Თუ რა საკითხებზე იმსჯელეს დეპუტატებმა განცხადებას ერთ საათში, როგორც გითხარით, ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი გააკეთებს. Ucrainis generalul procuror ერთად ჰააგაში ჩასული საქართველოში მსჯავრდებული ზურაბ ადეიშვილი გადამალეს. Მას შემდეგ რაც ძებნილი ყოფილი პროკურორი საერთაშორისო კონფერენციაზე ქრონიკამ გადაიღო და საქართველო ნიდერლანდს მისი დაკავებისა და ექსტრადიციის მიზნით მიმართა, ადეიშვილი კონფერენციაზე კამერასთან აღარ გამოჩენილა. Ის უკრაინის გენერალურ პროკურორთან ერთად არც მაშინ გამოჩენილა, როდესაც კოსტინი საგარეო საქმეთა მინისტრთან, მასპინძელ მხარესთან და ევროკომისართან ერთად საერთაშორისო პრესასთან განცხადების გასაკეთებლად გამოვიდა. Კოსტინმა კონფერენციის დასრულებამდე ტვიტერში ორმხრივი შეხვედრების ამსახველი ფოტოები ჯერ გააზიარა, შემდეგ ნაწილი წაშალა. Რედაქტირებულ ფოტოებზე კი ადეიშვილი ჩამოჭრილი იყო. Ადეიშვილი კოსტინთან ერთად ესწრებოდა ნიდერლანდის იუსტიციის მინისტრთან და ესტონეთის მთავარ პროკურორთან შეხვედრას, რომელიც უკრაინისთვის სამართლიანობის აღდგენის ფორუმის ფარგლებში გაიმართა. კოსტინის ხელმძღვანელობით კი უკრაინის დელეგაციამ შენობა ადეიშვილის გარეშე დატოვა. Batono procuroru, kitva maqs tven mrchevltan Zurab Adeishvilitan dakavshirebit. Rodis apirebs Ukraina gadasces is Sakartvelos. Apirebt tu ara gadascet. Dges Adeishvilis fotoebi Twitterze gaaziaret da shemdeg tsashalet. Ratom? Ar gaqvt pasukhebi? Მიუღებელი და დასაგმობია მართველი გუნდისთვის საქართველოს ყოფილი გენერალური პროკურორისა და იუსტიციის ყოფილი მინისტრის ზურაბ ადეიშვილის ჰააგაში ვიზიტი. Ქართულ ოცნებაში ევროპელი პარტნიორების მისამართით აცხადებენ, რომ მძიმე დანაშაულებში ბრალდებული ადეიშვილი საქართველოს უნდა გადმოეცეს, ვინაიდან მას სასჯელი აქვს მოსახდელი. Ცნობისთვის ადეიშვილი, რომელმაც ქვეყანა 2012 წელს დატოვა, სისხლის სამართლის რამდენიმე საქმეზე დაუსწრებლად არის მსჯავრდებული. Ეს ყველა ფერზე არის რა თქმა უნდა ინფორმირებული, რომ ვეფიქრობ, რომ ყველამ უნდა სცეს პატივი სხვა სახელმწიფო სასამართლოს გადაწყვეტილებებს. Არ შეიძლება, რომ ადამიანი, რომელიც არის მძიმე დანაშაულებებში მსჯავრდებული, ის ადამიანი სამართლიანობის აღდგენასთან დაკავშირებით იღებდეს საერთაშორისო მითუმეტეს ევროპულ ფორუმებში მონაწილეობას. კაცი, რომელიც იძებნება, რომელიც საც ბევრი ცოდვა აწევს ჩვენი მოქალაქეების წინაშე ჩადენილი ტირანის ერთ-ერთი შემოქმედი იყო ჩვენს ქვეყანაში, რომელიც მოიცილეთ ქართველმა ხალხმა ერთად 2012 წელს დასეინოს თამამად თავისუფლად და უფრო მეტიც უკვე ჰააგის ერთ-ერთ საერთაშორისო იმებზეც არის მიღებული რა შეხვედრებზე, ოფიციალურ შეხვედრებზე. Გაუგონარია, გაუგებარია, მიუღებელია და დასაგმობია. Strategiul partnerorizgan, sami mokmedi da erti qopili mosamartlistvis datsesebuli sanktsiebis gaukmebas itkhovs martveli gundi. Kartul otsnebashi atskhadaben rom tkitsebulebebi da faktebi erti tslis shemdegats ki archans da amboben rom kartuli mosamartlebistvis datsesebuli sanktsiebi usamartlo da usapuzlo iqo. Snobistvis sakhmtsipo departamentma sam mokmed da ert qopil mosamartle sanktsiebi 2023 tslis 5 aprils da utsesa. Როგორც სასამართლოს მიმართ ეს დემონიზირების კამპანიები იყო უსამართლო, ასევე სანქციებიც იყო ცალკეული მოსამართლეების მხრიდან უსაფუძვლო და უსამართლო, შესაბამისად ცხადია, როდესაც მსგავს უარგუმენტო გადაწყვეტილებებს აქვს ადგილი, ის უნდა გადაიხედოს და პარტნიორული და მეგობრული ურთიერთობები, მათ შორის როგორც არსებობს საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის, გულისხმობს ასევე სამართლიან გადაწყვეტილებებს პირველ რიგში, შესაბამისად ეს მოთხოვნა არის უალტერნატივო ჩვენი მხრიდან. Ბრძოლა საბჭოური მეთოდებით, ასე აფასებს მართველი გუნდი მოსამართლეების წინააღმდეგ მიმდინარე კამპანიას. Ქუჩებში გაკეთებული წარწერების უკან სახელისუფლებო პარტია ნაციონალურ მოძრაობას და მასთან კავშირში მყოფი NGO სექტორის წარმომადგენლებს ხედავს. ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ მოსამართლეებზე იერიში ევროპული ღირებულებების საწინააღმდეგო და დემოკრატიასთან შეუთავსებელია. ეს მიდგომა არის საბჭოური მეთოდით ბრძოლა სასამართლო ხელისუფლებასთან. Ეს არის ყოველად მიუღებელი და დაუშვებელი, როდესაც არ აქვთ არგუმენტები მოსამართლების მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით, როდესაც სტრასბურგის სასამართლო ყოველ ჯერზე ადასტურებს, რომ მათ შორის გახმაურებულ საქმეებში ქართულმა მართსაჯულებამ კანონმდებლობის სრული დაცვით იმოქმედა, ისინი სხვა გზას ირჩევენ, ეს არის
ierishi konkretul musamartleebs. Es aris absolutura cheutavsebeli demokratiistvis, es aris evropuli ghirebuleebis satsinaundeko. Martoli gundi darcmnebulia rom Nika Guaramea grantebs LGBT propagandis mkhardas aqerat igebs. Saubaria Guaramias da Tbilisi Pride-is tsarmomadgenlebs shori shekhodraze, sadats garigebi sagani LGBT mkhardaqeri sakitkhi igo. Sakhelisprobo partiashi atskhademen rom radikalur jgupebs destruktsiuli miznebi akt. Guaramea mozalebebi tqvili ikadrea, rodesats tkva rom grantso miznobrieba ar gaechneao, bunebashi sisteme ar arsebobs, magram rogorc gaqsalda informatsia is Tbilisi Pride-is dar am adunat de la Ganehila, dar asta e problema cu GMS, mă comandabis, a cat chance, im informații, smarte bulubar, o melit gama ulinda, a se posau barilo, de aia, a se grantis, o vede, LGBT propagandist, harda ceristuis, miro, nacmul zraubis, ruporma televizia, la concretul nacmul zraubis ideologma. Tauri, arhisa televizio partia, es Nika Guaramea sitrobia, mismir da puznebu televizia, si sa televizio partia, mu ih senieps, Guaramea zganscha debit, iseti sa televizio partia, konda sheknili, ukete si sheuzlebelia vinem gaagetos. Rigiti meomre bi arari ani sinic vins Marto televizio. Arari la sa televizio partia is gaketeba rom doma da imistane sa televizio partia am konda ukete si sheuzlebelia gaageto. Tauri arzbulis. Tu amas momnatlavt partia da televizio da brzoli shesazleblobet. Sfatele bitrez parlamentului Sakartvelos economic este dam dragi gamitarebis ministrul Levan Davidašvili elodebian. Vicepremierul Kanum Deblebs utskhebis mier gaceuli sakmianobis angarishs gaatsnobs. Proceduris mikhedvit angarishis tsarmodgenis shemdeg ministri deputatebis kitkhvebs upasukhebs. Chveni taurobis da matchoris ekonomikis saministros zalisqvebit. Chveni kveqnis ekonomika stabilurat izirdeba da vitardeba. Es qolapeni ratkva unda ari stori politikis Tabsa Hureba, Romosas, Tauroba, da, Machoris, economicii sau ministru, ați armoi. Eu hedavat, am economicul izdis, arat ca unde, cu ecana și ceva, ca mocu e bi, galtat ga mocu ti anaclis, porci, Romosas, ce ne cotne sunt des, musa hleuba, el de bagasa cu trebuie să amegre un region, tu ra vitare ba, ramt gomare oba și ari. Mis Bosmena și Mnișnulovani accente bi ca et teba, Sakartvelos, globalul economicul proiect e și chartvis, Mnișnulova zeda, am mimartule bi, samușau, bi, Hotele bitcomareu baze, da, se vede, da, bom avea și tagic mili, im economicul reactiv, obișnuie să se promenit sârdis, Sakartvelos, economicul potențial. Genderul i-a cotit rebeda partiul i-a sebit armut gena, sa gitri dres plenarul stoma ze gavagan sa hilvelat, suele babi sa autori girčia, romosac martveli gundic mhar sučers. Canon proiect este anahmat, politicul i partie bi arik ne bia valde buni, ta vianti sa arčeno sia da, complecton genderul i-a cotit rebis motrom ne bișe sa bamisat. Carda amisa proiect it partiul sia și sa cartolos parlamentist eurobis candidat tara odenubis minimaluri odenubagani sa zroba od datit nadsulat samocisa. Suleba Shadis Mokalakeda politikuri gaertianebebis shesakheb organul kanonshits, romlis tanakhmat ukmdeba finansuri tsakhalisebis instrumenti, romelis partiebs daematebit finansur tsakhalisebas tavazobs siebshi kali kandidatebis shesabamisi proportsiit chazeris gamo. Așa că dreșc anum dublu pe plenarul scutomaze pirolii musmanit că încă se ucrian trile băbș romata mihedvit sacrebulos arciunăpși majoritarul isarciunos sistemit sacrebulos evt arciubi sagit chiachle burat dar regulir de bada ormuz procenti ani barieris caucme bătigegme bagarda amisă sarciunos iebis formire bisas deputatobis candidati șesă zlua municipalitatis delegat adganisă zgros. Tavolo საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრი 112 საქართველოსში მოსაუდნელ ამითან დაკავშირებით მოსახლეობას აფრთხილებს. მათი ცნობით 60 აპრილს საქართველოს უმეტეს რეგიონში ამიდის მკვეთრი გაუარესება მოსაუდნელი. სინოპტიკოსების პროგნოზით დღის მეორე ნახევრიდან 4 აპრილის დილამდე საქართველოსში მოსაუდნელია დასავლეთის მიმართულების ძლიერი ქარი. ზღვაზე 60 ბალიანი შტორმული ღელვა. მათივე ცნობით საღამო საათებში ზოგან მოსაუდნელია ხანმოკლე წვიმა ელჭექით. ნავარაუდევია სეტყვაც. Ხის მეორე ნახევრიდან გაძლიერდება ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების კარი 10-15 მეტრი წამის სიჩქარით. Რაც შეეხება ტემპერატურას საქართველოს, აქ არამდგრადი ამინდები გვაქვს. 2-3 დღის განმავლობაში იწვიმებს, ტემპერატურა ცოტა დაიკლებს რამოდენიმე გრადუსით, როგორც აღმოსავლეთში, ისე დასავლეთში და მათ შორის თბილისშიც. Ველოდებით ზღვაზე სამხრეთ-დასავლეთის ქარის გაძლიერებას 20-25 მეტრ წამამდე სამ 4 ბალიან შტორმს. Მომდევნო დღეები კვლავ არამდგრადია.
Cronica Ațadze amit dasrulda. Nahali ambebit 11 zenatia songulashultan ertad dabrundeba. Mihvalamde gemshtobebit, kmalobt ora drebistvis. Nahvamdis.